გამარჯობა, შემოკარგებო. მინდა და გარეთ გამეკეთებინა. რაღაცა კარგი ამინდია თქო, მზეა თქო, ვიფიქრე. და ეს ტექნიკა მიწაზე უნდა გაკეთდეს, მაგრამ რაღაცა კარია. კამერა ორჯერ გადმომიყირავა და აშკარად არ გამოდის. ამიტომ გავაკეთებ სახლში შევა. მაგრამ რა მინდა რომ გითხრათ, ხო? მინდა გითხრათ, რომ ყოველთვის ნებისმიერი მიღებული ინფორმაცია, აი აქ რო დავდგე სახლის უკან, იქნებ უფრო ისე ყოს. ნაკლებად ქარი და ნაკლებად შეგვეშალოს ხელი, მე მგონი კარგია. დავდგათ ასეთნაირად. მე მგონი it's okay. ხო? ესე იგი, იმედი არ დააყირავებს აქ ქარი. თუ მოვატრიალო ჯობია. უფრო აი, ესე ტყის პირას. რაღაცა ტყის პირას ახლებში მიწევს ცხოვრება. მცხეთაში ხო ტყის პირას მაქვს და ბოსტონშიც თუ ტყის პირას გავიჩდებოდი, ნახდა არ მეკონა. Ну, окей. ესე იგი, რაც არ უნდა ავტორიტეტმა მოგაწოდოთ რაღაც ინფორმაცია, ეს ესია, გეუბნებათ, ხო? ყოველთვის მე ბევრჯერ მithkwams და ამას ყოველთვის გავიმეორებ, რომ ჩართეთ ხოლმე კრიტიკა, ჩართეთ თქვენი შინაგანი ფილტრი, თქვენი შინაგანი კრიტიკოსი და ეს იმას კი არნიშნავს, რომ ვაუ, ახალი გავიგე და ამას აუცილებლად ჯიბრში უნდა ჩაუდგე და არ უნდა მივიღო ეს ახალი, ხო? ზოგ ადამიანს ასე ემართება და მეორე უკიდურესობაში ვარდება, ხო? არამედ რის თქმა მინდა, რომ აი შენს განვლილ გამოცდილებას შეადარე. ასე ყოფილა თუ ასე არ ყოფილა. ასე უმუშავია შენთვის ამ თემას თუ არა, ეს შენ არ გეხება და შენთვის სხვანაირად არის. და რა თქმა უნდა, თუ კი იღებ რაღაცას და თვლი რომ უნდა ვცადო, გამოვცადო, ყოველთვის ასევე გააკეთე ანალიზი. ხო, ხო დავიწყე ამისი გამოყენება ცხოვრებაში და შესაბამისად მოდი აბა ხა შევჩერდები და გავაკეთებ. სხვათა შორის კოუჩებისთვის ჩვენ ნასწავლი გვაქვს ასეთი მოცემულობა, არის დემინგის ციკლი, რომელიც მუშაობს, ну, ბიზნესისთვის იქნა გამოგონებული დანერგილი, მაგრამ პრინციპში ნებისმიერი საქმისთვის მუშაობს, ხო? რაც არ უნდა დაიწყო ახალი, ხო? მოიფიქრე, დაიწყე, გადაწყვეტილება მიიღე, აკეთებ, რაღაც პერიოდი აკეთებ, მერე ჩერდები და აანალიზებ, ხო? აანალიზებ, რომ სწორად ვაკეთებ, ის შედეგები მაქვს, რაც უნდა მიმეღო, თუ არ მაქვს ის შედეგები, თუ არაფერი არ შეიცვალა, თუ იქნებ პირიქით, რაღაცა უარესობისკენ შეიცვალა და შესაბამისად არ მინდა მე ამის კეთება, ეს ჩემთვის საზიანოა, ხო? შესაბამისად მე დაფიქრდები რა უნდა შეცვალო, გააკეთო ახლებურად. ხშირ შემთხვევაში ზოგ რაღაცაში არსებობს მზარე რეცეპტები, ხო? მაგალითად როგორ გავაკეთოთ ერთ ბოკვერცხი, მზარე რეცეპტი არსებობს, მაგრამ მაგალითად როგორ შექმნათ წარმატებული ბიზნესი იმ მოცემულობით, რაც გვაქვს, ხო? იმდენად განსხვავებული მოცემულობა გვაქვს ყოველ ჩვენთანგანს, ხო? რომ რაღაცა რეცეპტები იმუშავებს ზოგადი, მაგრამ ბევრი რაღაც იქნება, რაც თავად უნდა გავიაროთ. იმედია ნორმალურად ისმოდა, სანამ პეტლიჩკები სადღაც იყო გადაკარგულში. ხო? და აჰა, ეხა ბატარეიკა ჯდებაო, მეუბნება, რატომ ჯდება ასე ადვილად? ელემენტი ჩემს ტელეფონზე რაღაცა ვერ აქვს ეს რიგში ამას. გამოსაცვლელია უკვე. მე სანამ არ შემომეფშვნება ხელებში ტელეფონი, მანამ არ ვყიდულობ ხოლმე ახალს და ეტყობა დრო მოუვიდა. და ეს სიტყვით ჩერდები, აანალიზებ, თუ ყველაფერი კარგად არის, იმ შედეგებს იღებ, რა შედეგებიც გინდა, როგორც სიტყვიან keep doing, keep going. ხა? ანუ აკეთე, განაგრძე იმის კეთება, თუ არ არის ესეთი შედეგები, ესე იგი რაღაცა შესაძლებელია, რაღაც დასახვეწია, რაღაც გამოსასწორებელია, რაღაც საერთოდ ამოსაგდებია, ხო? და აი ეს მინდა რომ ყოველთვის თავში გქონდეთ და გააკეთოთ. და ესე იგი რა თემაზე მინდა გესაუბროთ? აი დაფიქრდით. ყოველთვის როდესაც რაღაცა განვითარება ხდება და ჩვეულებრივი ადამიანის ცხოვრებაში თუ ის არ არის რაღაცა
супер зе განვითარებული სულიერად ენერგეტიკულად, ხო? ამ შემთხვევაში მის ცხოვრებაში ცვლილებები ხდება ხოლმე აი რაღაცა დიდი დაბრკოლების გადალახვის ხარჯზე, დიდი წინააღმდეგობა, რაღაცა კატაკლიზმა მოხდა და აი მხოლოდ ამის შედეგად ვიწყებთ ცვლილებებს, ხო? რაღაცა დიდი დარტყმა და აი მხოლოდ ამის მერე ვიწყებთ ცვლილებებს. სამცხოვრთ ასე ასე ვართ მოწყობილები. მეც შიგადაშიგ ასეთი რაღაც მემართება ხოლმე. ეს ერთი, აი ამაზე მინდა რომ ჩაფიქრდეთ და მეორეს მხრივ უყურეთ ну ам темазе ам ცვლილებების თემაზე არის ძალიან კარგი თეორია ჩამოყალიბებული ასაკობრივი კრიზისების თეორია და ეს ასაკობრივი კრიზისები არა მხოლოდ ადამიანის ასაკს ეხება არამედ ეხება ნებისმიერი რაღაცის ნებისმიერი სისტემის ხო იქნება ეს ოჯახი იქნება ეს წვილი იქნება ეს ბიზნესი იმასაც ეხება ეს კრიზისები, ასე რომ ითვლება რომ ყოველ 7 წელიწადში ერთხელ ჩვენ ამ 7 წლის განმავლობაში იმ ხელაზე ვიზრდებით, იმდენად ვიცვლებით, იმდენ ახალ ინფორმაციას ვიღებთ, რომ შეუძლებელია ვიყოთ ძველნი იგივე ნაირნი რაც ვიყავით 7 წლის წინ. Ну, დაბადების შემთხვევაში ეს გაცილებით უფრო ხშირად ხდება, მაგრამ მე რე აი 14 წლის მერე 7 წლიანი ციკლები გვაქვს და მნიშვნელოვანია ეს ცვლილებების მოხდენა და ეს ცვლილებები კრიზისები ეწოდება და კრიზისების შედეგად ხდება ხოლმე. და ასე არის ყველა სისტემაში, წვილის სისტემა, ოჯახის სისტემა, ადამიანის სისტემა, ადამიანთა ნებისმიერი ჯგუფი, მეგობრობა იქნება ეს, ბიზნესი იქნება ეს, რაღაცა არაკომერციული წარმონაქმნი იქნება. იქაც ასეთი მოცემულობა გვაქვს. აი მე ხარი წამოვიდა ჩემი არ გადაყირავდეს. ხო? და აი ამაზე მინდა რომ ჩაგავდე, ხა წარმოვიდგინე, ოკეი, ჩემი ასაკობრივი კრიზისები მაქვს, პლუს ხა ურთიერთობების კრიზისი, ვთქვა, წვილში, პლუს ბავშვთან ურთიერთობების კრიზისი და ერთი სიტყვი. თუ არ თესე კრიზისებში და ვართ რა, მაგრამ კრიზისი ნიშნავს მეორეს მხრივ განვითარების საშუალებას, განვითარების იმპულს, განვითარების შანსს. და გამოვიყენოთ ეს ჩვენი კრიზისები განვითარებისთვის. მეორეს მხრივ უყურე, როდესაც ადამიანი ვითარდება, აი ავიდა რაღაც ახალ დონეზე. მაგალითად დაოჯახდა. და ნუ არ ქონდა სექსი და დაიწყო სექსუალური ცხოვრება. მაგალითად ავიდა ფინანსურ ახალ დონეზე. მაგალითად დაინიშნა ახალ ახალ თანამდებობაზე და ეს ზრდა არის, ხო, საგრძნობი. ხო, ეხა ასლარ შოულობდი და 101 ვიშოვე, ამაზე არ არის საუბარი, მაგრამ აი 100 შოულობდი და 200-ზე რო გადახვედი, ხო? და შენი ფინანსური მოცულობა გაიზარდა, აი ეს კი ბატონო. ნუ ციფრებს პირობითად ვასახელებ, თქვენიცით. და ასევე, ხო, მაგალითად სხვა ქვეყანაში გადაცხოვრება, მაგალითად კიდევ რა ვთქვი, უძრავი ქონების შეძენა. ხო, უძრავი ქონების მიღება. ეს ყველაფერი ხშირ შემთხვევაში იწვევს თუ ადამიანი არ არის ენერგეტიკულად მომზადებული, თუ ადამიანი არ აკეთებს სპეციალურ ენერგეტიკულ მუშაობას და ტექნიკებს თავის თავზე. სხვათა შორის არი ფიქრობთ, რომ აი მარტო ახლა ინგა გვეუბნება, რომ რაც თვითონ იცის ენერგეტიკული ტექნიკა, მარტო ეს უნდა ვეკეთოთ. არა, იგივე ენერგეტიკული ტექნიკა არის, ესე ნუ პირობითად რომ დავარქვათ, ანუ ენერგიით შევსება, მაგალითად საღი, ჭეშმარიტი რწმენა, ჭეშმარიტი ალალი ლოცვა, ისეთი არა ხა ეკლესიაში რომ მიხვედი და იქ ვის რა აცვია და ვინ როგორ გაჭორო, ეს არა. მართლა რომ სალოცავად მიხედი, მართლა რომ ღმერთთან დასაკავშირებლად მიხედი, მართლა გულწრფელად რომ ლოცულობ, ესეც ენერგეტიკული სავარჯიშოა, ისე ვიტყვი ბჭყალებში. და ну, вы вткват, бევრი ადამიანი არ არის ეკლესიური, ან ოკეი, კიდევ დამატებით რაღაცის გაკეთება უნდა და აი ეს ენერგეტიკული სავარჯიშოები ერთი სიტყვით. სწორედ ამისთვის არის, ხო, რომ აი ახალ ეტაპზე რომ გადავდივართ,
კი ბატონო, გადახვედი, ხო, ამა თუ იმ ძალისხმევის შედეგად, მაგრამ რომ არ მოხდეს უკუსლა და ეს ხშირად გვემართება ხოლმე, ან რომ არ მოხდეს ჯანმრთელობის გაფუჭება, ესეც ხშირად გვემართება ხოლმე, რომ თუ კი არა გვაქვს საკმარისი ენერგია, მაშინ ჩვენი შინაგანი ენერგიის ხარჯზე ვკაჩავთ იმას თითქოს, მაგრამ კაჩავდა, ვერ კაჩავდა, გიფუჭდება ჯანმრთელობა, ხო? ასე ხდება ხოლმე. აი ესე იგი, დააკვირდით ეს ყველაფერი იმისთვის ვისაუბრე, რომ გააკეთოთ ერთგვარი ანალიზი თქვენი გამოცდილებისა, ხო? როდესაც მოხდა ახალ დონეზე გადასვლა, ეს შეიძლება იყოს ახალი ფინანსური დონე შემოსავლების და ეს შეიძლება იყოს ახალი საცხოვრებელი ადგილი, ქვეყანა, თქვათ, ხო? ეს შეიძლება იყოს ახალი თანამდებობა, ეს შეიძლება იყოს ახალი ბიზნესი, ეს შეიძლება იყოს ახალი სახლი, უძრავი ქონების შეძენა, ეს შეიძლება იყოს ახალი სტატუსი, გათხოვდი თუ ურთიერთობები დაიწყე თუ რაღაც, ხო? აი ამ შემთხვევაში ხშირად თუ კი არა გვაქვს დამატებითი ენერგეტიკული რეზერვუარი ან დამატებითი ენერგეტიკული შემოდინება ენერგიის, ხო, ამ შემთხვევაში ან უკან მივდივართ ამ საქმეში, რაშიც წინ წავედით, ან ჯანმრთელობის მხრივ, ფიზიკურ ჯანმრთელობის მხრივ გვიფუჭდება საქმე, ან ფსიქიკური ჯანმრთელობის მხრივ გვიფუჭდება საქმე, ანუ ნევროზები, დეპრესიები და სხვადასხვა რაც ფსიქიკას ეხება, ხო? და შესაბამისად, ახლა მინდა შემოგთავაზოთ უმაგრესი ტექნიკა, რომელსაც აი მე ამ ცოტა ხნის წინ გავეცანი, ვაკეთებ და ყოველ გაკეთებაზე, აი პირდაპირ ჟუანტელი მივლის, ხო? ძალიან ნიოლი ტექნიკაა. მე გირჩევთ, რომ დაიწყოთ ყოველდღიურად, სულ რაღაც 5 წუთი დაჭირდება ამას, არც ალბათ, 10 ჯერ აკეთებთ ამას ყოველდღიურად. იმდენი დღე რამდენი წლისაც ბრძანდებით, ხო? აი მე მაგალითად 48 წლის ვარ, შესაბამისად 48 დღე უნდა ვაკეთო. თუ 20 წლის ხარ, 20 დღე უნდა აკეთო. თუ 85 წლის ხარ, 85 დღე უნდა აკეთო. გასაგებია, ხო? და ესე იგი, ამ შემთხვევაში ჩართული არის ამ ენერგეტიკულ სავარჯიშოში ჩვენი ინტიმური კუნთები, ანუ ჩვენი ტაზ, როგორ არის ქართულად, მენჯი, ხო? მენჯის ფსკერის კუნთები, ისე ფიზიოლოგიურად რო ვთქვათ, ხო? ეხლა რაღაც ზოგს ინტიმზე და ინტიმურ ორგანოებზე რაღაც ცოტა გართულება აქვს ხოლმე, რომ ფუიფუიეს რა ცუდია და რა ჭუჭყიანია. იმედი მაქვს, რომ თქვენ ასეთი არ გაქვთ მიდგომა, იმიტომ რომ ეს თავის გარკვეულ ძალიან ცუდ შედეგებს იღებს ხოლმე ჯანმრთელობის მხრივ და საწინააღმდეგო სქესთან ურთიერთობების მხრივ, ხო? ეს არის ჩვეულებრივი ერთ-ერთი ორგანო, ისეთივე როგორც ყველა დანარჩენი ორგანო გვაქვს და ამავ დროს არაფერ განსაკუთრებულს არ ვაკეთებთ. ესე იგი, მნიშვნელოვანია აი ამ კუნთების, რომელიც არის ინტიმურ ორგანოებში, ხო, ქალისთვის არის, ეს არის ანუსი და საშო, ამის მოჭერა და ძაბვა. მამაკაცისთვის შესაბამისად ეს არის ანუსი და კუნთები, რომელიც არის ანუსსა და აჰა, ძაღლები სახში არ მეყოფა, ახაც ძაღლი გამეჩითა ეხლა. აუ, გადავადგილდები, თორე ეხლა ეს ესე იხავღავებს ალბათ, ხო? თუ დამშვიდდება. აი მე ღმერთო, რას გადამეკიდნენ ეს ძაღლები, რა დავაშავენ. სახში რო ვიწერ ხომ ის დღემში, ეს არის ხოლმე ჩემი ძაღლების ღავღავი და ნერვებს მაწიწკნიან და ეხლა კიდე ეს აქეთ ხრიდან, ვიცადე, აქეთ გადმოვალ, ვეღარ დამინახავს და დამშვიდდება. ესე იგი რა, ვებრძვიან მაჯლაჯუნები, მაგრამ მაინც გაგიზიარებთ. ესე, აი ესე ლამაზი ტყის ხედი რო იყოს, თლათ ისეთი ლამაზი არ არის როგორიც გაზაფხულზე და ზაფხულში, მაგრამ ვიცაკი. ჰა, ხო? გასაგებია, ხო, რომელი კუნთები? აი ყურეთ, რომ შარდავ და შუა მოშარდვისაც რომ გინდა რომ შეწყვიტო და რომ მოუჭერ. აი იმ კუნთებზია საუბარი და ხა ანუსიც ვიცით რაც არის, ხო? მისი მოჭერაც ძალიან ადვილად შეგვიძლია. და ეხა ვინც იცით, თქვათ, ჩაკრალური თეორია, ეს არის
პირველი ჩვენი ჩაკრა, მულათარა ჩაკრა, რომელიც ჩვენს ფიზიკურობას და მატერიალურობას განაგებს, ხო? და უყურეთ, რას ვაკეთებთ. მოიცა, თუმთლიანად გამოჩდები. პრინციპში აუცილებელი არც არის გამოჩენა, იმიტომ რომ დიდი არაფერი მოძრაობა არ არის. უბრალოდ არ ჩანს ფიზიკურად ეს მოძრაობა, ადამიანი უბრალოდ დგას, ხო? არა, აზრი არა აქვს. ესე იგი, რას ვაკეთებთ? ასე უბრალოდ გახარ, ფეხები გაქვს მხრების სიგანეზე, კარგად მყარად რომ იდგე, ხო? მიწაზე, უმჯობესია მიწაზე, მაგრამ თუ კი ხართ სახლში, ვთქვათ, მეცხრე სართულზე ცხოვრობ ან თუნდაც მეორეზე, ხო? უბრალოდ გახარი იატაკზე, ბრტყელ ტერფიანი ფეხსაც ბრტყელძირიანი ფეხსაცმელით ან ფეხშიშველი და წარმოიდგენო მიწაზე გახარ და მიწასთან გაქვს კავშირი. და ვიწყებთ რას უყურეთ? ესე იგი, მოუჭირე ინტიმურ კუნთებს, მოუჭირე ანუს მაგრად, ხო? მერე უჭერ დუნდულებს, ასევე, მერე უჭერ ბარძაყების კუნთებსაც, მერე უჭერ მთლიანად მუცლის კუნთებსაც და მიაქციე ყურადღება, რომ აი ეს ყველაფერი ერთად გაქვს მოჭერილი, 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 მოჭერილი და ვინც ქალია, ესე იგი, ამბობს რომ მე ვარ ქალი, ვინც კაცია და აკეთებს ამ სავარჯიშოს შესაბამისად ამბობს რომ მე ვარ კაცი და გაუშვი ეს ყველაფერი და წარმოიდგინე რომ ფეხებიდან მიწაში ჩავიდა ენერგია და მიწასთან კავშირი გაგიმყარდა ძალიან მაგრად. ხო? კიდევ ერთხელ მოდი, ესე იგი, მოუჭინე ინტიმურ კუნთებს, მოუჭირე დუნდულებს, მოუჭირე ბარძაყებს, მოუჭირე მუცელს, აი ესე იგი, აი მთელი რაც მას ავტომატურად გეჭიმება წვივებიც, მინდა გითხრათ და ესე იგი ფაქტობრივად რაც მულათარა ჩაკრის განკარგულებაში, ესე იგი აი ჭიპის დაბლა, ხო? ეს არის მუცელი, ინტიმური ადგილები, ეს არის დუნდულები, ეს არის ფეხები, ბარძაყები, ბარძაყის უშველებელი კუნთებია, ხო? ყველაზე დიდი კუნთებია ჩვენს ორგანიზმში. ამას უჭერ, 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 უჭერ და მე ქალი ვარ და გაუშვი ენერგია მიწაში. ისევ მესამეთ, ხო? ინტიმური კუნთები მოიჭიმა ანუსთან ერთად, მოიჭიმა დუნდულები, მოიჭიმა ბარძაყები, მოიჭიმა მუცელი. მე ქალი ვარ, გაუშვი. მე მგონი გასაგებია, ხო? და ამას აკეთებთ 10 ჯერ. აკეთებთ 10 ჯერ. ძალიან ძლიერია, იოლი გასაკეთებელია, მაგრამ ძალიან ძლიერი ტექნიკა არის, ამიტომ პირველი ციკლი, ხო, აი როგორც გითხარით, ვინც რამდენი წლის ვართ, იმდენ დღეს ვაკეთებთ ყოველდღურად, ჩავარდნა არ შეიძლება. სულ უნდა, აი ხომ გითხარით, 5 წუთი უნდა თქო და არ ვიცი, გაღვიძებისას ან დაძინების წინ ან პრინციპში დღის ნებისმიერ, თუნდაც იმაში რო გახარ, არ ვიცი, ავტობუსელოდებით გახარ, ხო? მოძრავ ტრანსპორტში არა, აი რაც სტატიკურად გას, იქ ვაკეთებთ ამას. ხო, ვინ გიყურებს ახლა შენ შენთვის იქ რას ძაბავ მითმედეს, თუ პალტო გაცია და ზამთარია, ხო? ახლა ზაფხულში მოტკოცხულ შარვალზე კიდე გემჩნევა დუნდულებს თუ ძაბავ და ზამთარში პალტოში ნამდვილად არ დაგემჩნევა ეს და შესაბამისად, ხო, 10 ჯერ კეთდება პირველი ციკლი. გავიმეორებ ისევ, იმდენი დღე უწყვეტი ციკლი, რამდენი წლისაც ბრძანდებით და თუ კი ქალი ხარ, ამბობ რომ ყოველჯერზე 10 ჯერ აკეთებ, 10 ჯერ ამბობ, მოჭიმე ყველაფერი, მე ქალი ვარ, გაუშვი. კაცი ხარ, ჭიმავ ამ ყველაფერს, ამბობ, მე კაცი ვარ. და გაუშვი, ხო? ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია ამ ფრაზის გამეორება. არავითარ შემთხვევაში სხვა არანაირი თქვენი როლი არ დაასახელოთ, იმიტომ რომ მე ქალი ვარ, მე კაცი ვარ, ეს არის შენი ბიოლოგიური მოცემულობა. კი ბატონო, ადამიანები ვართ, მაგრამ გარკვეული სქესის, ხო? ღმერთმა ისურვა და შენმა სულმა ისურვა, რომ აი ამ სქესში მოვლენილიყავი და არ ხარ შენ უსქესო რაღაცა, ხო? შესაბამისად, ასე ძალიან კონკრეტულად ვამბობთ, ხო, მე ქალი ვარ ან მე კაცი ვარ ჩვენი სქესის შესაბამისად და ეს აძლიერებს ქალებში ქალურობას, მამაკაცებში შესაბამისად მამაკაცურობას. და არანაირი სხვა როლები, არანაირი რომ მე იქ ბიზნესის მეპატრონე ვარ, დედა ვარ, мама ვარ, ჩემი მშობლების შვილი ვარ, ჩემი ძმის და ვარ და ჩემი დის ძმა ვარ და კაი ძმა კაცი ვარ და არ ვიცი, იმის
ქაშაყის გამყიდველი ვარ და ესეთი რაღაცები არ გვინდა, ხო? მხოლოდ მე ქალი ვარ, მე კაცი ვარ. რას ნიშნავს ქალურობა და მამაკაცურობა და როგორ ვიყოთ ქალურები და მამაკაცურები და რა გვეძლევა მაშინ, როდესაც ვართ ჩვენი რეალური მოცემულობის შესაბამისობაში? ამას გაიგებთ და კიდევ ბევრ ძალიან საინტერესო რაღაცას კურსზე, ქალისა და მამაკაცის ურთიერთობებზე, რომელსაც 17 იანვარს დავიწყებ. თუ გაინტერესებთ ეს კურსი, მომწერეთ. და ასევე გაიგებთ კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ჩემი აზრით, ეს არის რა გვემართება, რა მოგვდის მაშინ, როდესაც არ შევესაბამებით და ვიქცევით ჩვენი ქალურობის ან ჩვენი მამაკაცურობის საწინააღმდეგოდ. ხო, როდესაც ქალი იქცევა კაცურად და როდესაც კაცი იქცევა ქალურად. ამ შემთხვევაში რა ხდება, რა გვემართება და როგორ იცვლება ჩვენი ცხოვრება და ჩვენი მოცემულობა, ამაზეც ვისაუბრებთ სწორედ აი ამ პროგრამაში. ძალიან საინტერესო უმაგრეს პროგრამას გიმზადებთ. ეს პროგრამა ერთწლიანი ინგურ პროგრამის, ხო, შენი ახალი ცხოვრების კარი, რომელიც ჩვენ დავიწყეთ 2021 წლის თებერვალში, ხო, აი ამ პროგრამის ბოლო ნაწილია. რაღაცნაირად აი ვემზადდებოდი შინაგანად ამ პროგრამისათვის. ალბათ გამოცდილებას ვაგროვებდი, ალბათ ახალწოდნას ველოდებოდი, ალბათ ჩემს ახალ მდგომარეობას ველოდებოდი, იმიტომ რომ აი ყოველი პროგრამა დამთავრდა და აი მოდი ახლა რა დავიწყო, ხო? და ყოველ მოდი ურთიერთობების პროგრამა დავიწყო თინგა, იმიტომ რომ ძალიან გვაინტერესებს და მე ვეუბნები ჩემს ეკითხები და მე რომ პარა არ ვარ მზად. და აი ყველაზე ბოლო პროგრამა გამოდის, რომ ეს იქნება ურთიერთობების პროგრამა. უმაგრესი პროგრამა შესაბამისად. ძალიან დიდ წინსვლას მოგცემთ თქვენს ურთიერთობებში, ვისაც გაქვთ ურთიერთობები, ამ ურთიერთობების გარდაქმნა და მაღალ დონეზე აყვანა, მომდევნო დონეზე, ვისაც არ გაქვთ, გქონიათ, გაგიფუჭდათ, ხო? ნაცვლად დაინახავთ თუ რატომ მოხდა ეს და ვისაც არც არასოდეს არ გქონიათ და გინდათ რომ გქონდეთ, შესაბამისად, რა თქმა უნდა, ამის მიზეზებსაც დაინახავთ და მარტო დანახვა რას გაძლევს, ამისგან განთავისუფლება, ამისგან განკურნება და ახალი მოცემულობის დამკვიდრება. თუ დაინტერესდით, რა თქმა უნდა, მოიწერეთ, რომ მინდა ურთიერთობების პროგრამა, მაინტერესებს, მომწერეთ დეტალები, ხო, და ჩვენი არჩევანის კონსულტანტები ამას მოგაწოდებენ და რა თქმა უნდა ძალიან მაინტერესებს უკავშირი, როდესაც გააკეთებთ ამ ტექნიკას, თქვათ პირველად, მეორედ რომ გააკეთებთ, თუნდაც მთლიანი ციკლი რომ გააკეთებთ, რა იქნება, რა შედეგი გექნებათ, როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება, რას მოგცემთ ეს, თავს როგორ იგრძნობთ. აი ესე ცხელები გამეყინა, ცივა, ცოტა თოვლი კი არ არის, მაგრამ ზამთარია და ცივა. კიდე რა მინდოდა მეთქვა? ხო, ძალიან მაინტერესებს თქვენი უკავშირები და აი ამ ვიდეოს ქვეშ დაწერეთ აუცილებლად ეს უკავშირები. კიდე რა მინდოდა მეთქვა? მაგრამ მე მგონი ამჯერად ყველაფერი გითხარი. მადლობა ყურადღებისთვის, მადლობა გაზიარებისთვის, იმიტომ რომ თქვენ გაზიარებების შედეგად მიიღეთ ეს ვიდეო. შესაბამისად, მადლობა დობისთვის და ჩემთან ერთად რომ ხართ ამისთვის და დროებით.